მე ახლა ვიმყოფები არქიმანდრიტ ილია კარტოზიას საფლავზე მცხეთაში, რომელიც 27 წლის ასაკში გარდაიცვალა იტალიაში, როდესაც გემი ბორანი ხანძრისგან იწვოდა მთლიანად და ხალხი ევაკუაცია ხდებოდა სამაშველო ნავზე. არქიმანდრიტმა ილია კარტოზიამ თავისი ადგილი დაუთმო ბავშვიან ქალბატონს, რომელიც გადაარჩინა, ხოლო თვითონ კი ცეცხლმოკიდებულ გემზე ბორანზე დაბრუნდა და თავი ესე გმირულად გასწირა მან. აი მცხეთაში მდებარეობს ეს საფლავი და მინდა რომ ვისაც სურვილი გექნებათ აუცილებლად მოინახულოთ დიდებული გმირი, გმირობა არქიმანდრიტ ილია კარტოზიას. რა თქმა უნდა, ის იყო გმირი. დიდება უფალს, ღმერთმა ნათელი და სანთელი დაუმკვიდროს და მუდამ ხსოვნა იყოს არქიმანდრიტ ილია კარტოზიას.